ვიპოვები ხა გალათასარაი სტადიონზე, არენაზე მატჩის წინ. Და მინდა გაგაცნოთ, რომ ეს არის შოკის მომღერელი, იმიტომ რომ მე თვითონ შოკში ვარ. Სად ვიმყოფები თუ აკვირდები. Აი აქედან გამოვლენ ფეხბურთელები და დღეს დაიწყება დაუვიწყარი მატჩი, ჩემი აზრით. Მე მინდა მოგილოცოთ პირველი თოვლი, მე აღფრთოვანებული ვარ უბრალოდ, იმიტომ რომ ვიმყოფები აქ და მინდა გითხრათ, რომ ეს არის შოკი. Juve, Galatasaray. Juve, Galatasaray. Აქედან გამოვლენ ახლა ბიჭები და მინდა გითხრათ, რომ არც ვიცი რა უნდა თქვა, იმიტომ რომ ვარ აქ. Მე ბედნიერი ვარ.